სახელითა, მამისათა, დაძისათა, დაცმინდისა, სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ჩვენ როგორც გაუწყეთ ჩემო ძვირფასებო, მომავალ კვირიდან ვიწყებ მარხვას ოთხშაბათიდან და გილოცავთ, იმედი მაქვს რომ ჩვენ შევინახავთ მარხვას როგორც შეგვიძლია და ზოგადად შეგახსენებთ მარხვის რაობაზე და შემდეგ სხვა თემებსაც შევეხები. ვერ გაბრიელს იყარს ეს პატრიარქი კითხა ერთმა ახალგაზრდა ბერმა, რომ რა არისო მარხვა. და ბერმა გაბრიელმა ამ ბერს შეახსენა მისი ახალგაზრდური ცოდვები, ახალგაზრდობაში ჩადენილი ცოდვები. და დაგონდა ეს ბერი და გარკვეული დროის მერე ბერმა გაბრიელმა უთხრა, რომ მოდი ახლა ვიტრაპეზოთ და არა მაქო სურვილი, აი ეს არისო შვილო მარხვა. როცა შენ გაწუხებს შენი ცოდვები და მადარო გეკარგება და რომ აღარ გინდა ხორციელად ბევრი საკვები მიიღო. ერთმა მამამ მინდა რომ ეს მამება და შვილებმა ყველამ დაიმახსოვრონ და არა მარტო მამება და შვილებმა, დედებმაც შეიძლება რომ დაიმახსოვრონ. ძალიან აუყია შვილი ყავდა, როგორც ჩვენ ყავს ზოგიერთი შვილები აუყიები. სთხოვა რომ სიკვდილის წინ დაიბარა შვილი და უთხრა რომ მე რო გარდავისვლებიო შვილო, გარდაცვალებიდან მე 40 დღემდეო 15 წუთი შემოდიო ჩემო თავში. მეტი არაფერი არ გინდაო. არც სამთელი ანთო, არც ოცებიც აიკითხო, უბრალოდ ჩემო თავში შემოდი და დაფიქრდი შენ ცხოვრებაზე. მეტი არაფერი არ გინდაო. შეასრულა ეს თხოვნა შვილმა, მამა რო გარდაიცვალა, 40-მდე შედიოდა მამის ოთახში, 15 წუთი იყო გარინდებული. და მე 40 დღეს მას გაუჩნდა სურვილი აღსარების თმის, ზიარების და ეკლესიაში მისვლის. ჩვენი ყოფა ცხოვრება იმდენად აჩქარებულია, იმდენად დაკვირთულია ამაო საქმიანობით, რომ ჩვენ დიდებს და პატარებს დრო არ გჩება ჩვენ თავზე დავფიქრდეთ და ჩვენ ცოდვებზე ვიფიქროთ. აი ამ ჭაბუკმა უნებრივია მამის ოთახში ეთქვა, მამა ლოცულობდა მასზე, დაიწყო ფიქრი თავის ცოდვებზე, თავის ცხოვრებაზე და შემდგომში ის ღრმა მორწმუნე გახდა. აი დღეს მინდა მე წაგეკითხოთ ერთი პატარა ბავშვის პატარა თხზულება, რომელიც მე ჩემ გვერდზე გავაზიარე ინტერნეტში და ძალიან დამაინტერესდა. იმედი გამიჩნდა შემოკარგებო, როცა ჩვენ ასეთი ბავშვები გვყავს, რომლებიც საშინაო დავალებას სკოლაში ასეთ თემებზე წერენ, ჩვენ ქვეყანას მართლა ექნება მომავალი. მე წაგეკითხავ და დასკვნები თქვენ გამოიტანეთ. საშინაო დავალება, ყვითელი ფოთოლის ამბავი, თხზულება. გამარჯობა, მე ყვითელი ფოთოლი ვარ. მე ქარმა მუხის ხიდან ჩამომაგდო. ჩემი მეგობრები რკოები იყვნენ. უცებ ქარმა დაუბერა და ნაზვის ხისკენ წამიღო. მერე ფიცთან. უცებ ფრინველმა თავის ბუდეში წამიღო და თავის ბარტყები ზედ დააწვინა. მე კი ძალიან გამიხარდა, რომ ვინმეს და რამეს ჭირდებოდი. და ბიჭო მოგიფასებ. მარხვაში განსაკუთრებით ვიფიქრეთ ამაზე, ვინმეს და რამეს თუ ჭირდებით. აქ არის ლაპარაკი ცხოველები და ცოცხალი ადამიანები. იფიქრეთ ამაზე, რომ მარხვაში მაინც მე როგორი ქრისტიანი ვარ და ვის ჭირდება ჩემი დახმარება. მარხვაში განსაკუთრებით ჩვენ ხვდებით ძალიან სერიოზული ფარისევლები. ჩვენი თამადობით როგორც მოძღვრები. ადამიანს უნდა რას გარკვეული მკაცრი წესი დაუწესო და უთხრა აქედან აქამდე, ეს ჭამე, ეს არ ჭამო, ესე გააკეთე, ის არ გააკეთო. ეს არის უთა ფარისევლობა ჩემო გარკვეული. აი ლოცვაზე არ ვიყავი რა წავიკითხო. მანქანას რო დავეჯახე წინიდან, რომელი ფსალმუნი წავიკითხო. თუ უკიდან დამეჯახა, რომელი ფსალმუნი წავიკითხო. აქედან გადავიარო, იქიდან გადმოვიარო. ესე წავიდე, ესე წარკვე, ეს არის უთა ფარისევლობა, რომ ადამიანი წნარდება, როცა მოძღვარი ეუბნა, რომ აი ეს კაცრა, აი ეს გააკეთე აქედან აქამდე. წაიკითხე აქედან აქამდე, გააკეთე ესა და ესა. უკვე ამას ასრულებს და მე არი კმაყოფილი ფარისეველივით და სხვა ადამიანს უყურებს ზევიდან. მე მარხვა შევინახე, ინდაური სპორტი არ მიჭამია, ეს არ გამეკეთებია, ის არ გამეკეთებია, ეს გავაკეთე, ის არ გავაკეთე. ხდებით რას ვიძახი? არავის არაფერს არ გაძალებ და არავის არაფერს არ გავალებ. იფიქრეთ, ვის ჭირდებით და რა ჭირდებით ამ ცხოვრებაში. როგორია თქვენი ცხოვრება? კარგად დააკვირდით და როგორი უნდა იყოს? და ასევე ყველას შეახსენეთ, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 10% დადის ეკლესიაში. და აი ამიტომ არის ჩვენი ქვეყანა ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ის ადამიანებისაც ქრისტიანები ქვია, მონათმულები არიან და არ დადიან ეკლესიაში, ისინი არ არიან ქრისტიანები. და მათზე არ გადმოდის ისეთი მადლი,
როგორც იმ ადამიანებზე, ვინც ეკლესიურად ცხოვრობენ, ანუ ისავენ ცნებებს, საიდუმლოებებში იღებენ მონაწილეობას, ამბობენ აღსარებას, ეზიარებიან და შეძლების და გვარად აკეთებენ სიკეთეს. აი ესენი არიან ქრისტიანები. ადამიანი როგორც ლიტურგიას არ ესწრება, წინა კვირას მე გარკვევით გიქადაგეთ რა არის ლიტურგია. არ ესწრება და არ იცის რა არის აღსარება და ზიარება, ის ადამიანი არ შეიძლება რომ იყოს ქრისტიანი. და ეს უნდა ჩვენ მათ უთხრათ. ასევე ის ადამიანები, ვინც ყოველ კვირა ეზიარებიან, მინდა მათ შევახსენო. ეს მეორე პრობლემაა ხშირად, რომ არ გაუბრალდეს თქვენთვის ზიარება. ზიარება ეს არის წამალი, რომელიც ჩვენ გვჭირდება მარადისობაში, რომ გადავიდეთ. მოგეხსენებათ, რომ ზიარების გარეშე ცხონება წარმოუდგენელია. ნებისმიერ ექიმს კითხეთ. წამალი, რომელსაც შენი განკურნება შეუძლია, თუ არასწორად მიიღებ, შეიძლება რომ იყოს მომშხამველი შენთვის. და პავლე მოციქულის საკითხი ძალიან საინტერესოა. გთხოვთ, რომ პავლე მოციქულის ეპისტოლეები წაიკითხეთ. ხოთ კორინთოს მიმართ ეპისტოლეში კორინთელებს მეუბნება მე-11 თავში პირველ ეპისტოლეში ზიარების შესახებ. არც ერთი მოციქული არ ლაპარაკობს ზიარებაზე. ისიც კი, ვინც ზიარების დროს გულზე ყავდა მიყუდებული ქრისტეს. არც იოანე, არც პეტრე, არც ლუკა, არც ერთი არ ლაპარაკობს ზიარების შესახებ და ლაპარაკობს ისიც ვინ ყოფილი ფარისეველი პავლე მოციქული, რომელიც არ ესწრებოდა საიდუმლო სერობას. ხა შეკითხვა გაგიჩნდება, ხო? ისინი ვინც ესწრებოდნენ, ისინი არ საუბრობენ ზიარებას და ვინც არ ესწრებოდა და შემდგომში მადლით გახდა მოციქული, ის ესწრებოდა. შეიძლება ადამიანი ყოველ წელს დადიოდეს ეგვიპტეში, მაგრამ ეგვიპტოლოგია არ იცოდეს. მე შეიძლება არ წავიდე ეგვიპტეში, მაგრამ ეგვიპტოლოგი ვიყავ, ეგვიპტეზე ვისწავლო რაღაცა დაკავე წავიკითხო. შეიძლება კაცი კოსმოსში გაფრინდეს, მაგრამ კოსმოსისა ბევრი არაფერი არ იცოდეს. ხო იცით, ძაღლებიც გაფრინდნენ და რა ვიცი, რობოტიც გაფრინდა. შეიძლება შენ ყოველ კვირა ეზიარებოდე, მაგრამ ზიარების არაფერი არ იცოდე. სინდის აღარ გაწუხებდეს და მიჩეული იყო უკვე ფარისეველივით და გეგონოს, რა იმე ყოველ კვირა ეზიარები, მამა ოსმანიშნე, ეზიარო, ეზიარებო, რა კარგია, სხვაზე უკეთესი ვარ და არა. ზოგიერთი თქვენთაგანიო ნასნეულდაო და მოკდაო, პავლე მოციქული ამბობს, როცა არასწორად ეზიარებოდაო. აუცილებლად ზიარების წინ თქვენი სინდისი შეამოწმეთ, რამდენად შენ გეკუთვნის ზიარების მიღება. რა თქმა უნდა, ეს კუთვნილება არასდროს არ გახდება ჩვენთვის. სწორი რომ ჩვენ არ გეკუთვნის არასდროს ზიარება, მაგრამ როგორც ექიმი გეტყვის, რომ აი ჭამის წინ, ან ჭამის მერე, ეს არ ჭამო, ის ჭამე, ესე გააკეთე, ისე გააკეთე. აი ესე ზანწუნი შედარებაა, მაგრამ ყველაზე ნათელი შედარება ეს არის, რომ შენ რომ ზიარება გინდა დაჟინებით, უნდა დაფიქრდე და მითხრა, მამა, მე უნდა მოქცე კუთხევა და არა შენ არ უნდა გქონდეს რაღაც თვითმიზანი, რომ ამდენჯერ ვეზიარე, ამ დროს ვეზიარე, იმამაოს ხელიდან ვეზიარე და რა ვიცი, უამრავი რაღაცაც მოსწავლებები არსებობს. აუცილებლად მარხვაში ეზიარეთ ყოველ კვირას. არა მარტო ყოველ კვირას, შაბათს რო იქნება წირვები, მაშინაც ეზიარეთ. ძალიან ბევრი რამე უნდა, ასე ვთქვათ, გაითვალისწინოთ, უნდა ჩაუღრმავდეთ, უნდა მადლობა უთხრათ მერს, რომ წერა კითხვა შეგიძლიათ. შეიძლება გაგეცნოთ ახლა, მაგრამ მსოფლიოში 7 მილიარდი მოსახლეობიდან ძალიან ბევრი ქვეყნები არსებობს, რომ კითხვა არ იციან და წერა არ იციან. და შეიძლება ჩვენმა შვილებმაც წერა კითხვა კარგად არ იცოდნენ. ვერ კიდევ საქართველოს აი წმინდა ილია მარტვილის დროს წერა კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება არსებობდა. და მე როცა ვატარებ ხოლმე პანაშვიც ნათლობას, ან რომელიმე საიდუმლოებას, ვთხოვ ხოლმე იმ ადამიანებს, ვისთვისაც ლოცულობ. მოდი აბა მამა უჩვენო თქვი, მოდი აბა 95-ებს არ უნდა წაიკითხე. და ძალიან მე ადამიანს უჭირს კითხვა. როცა შენ კითხვა გიჭირს, უნებლივია ძალიან ბევრი რამე გიჭირს. აი კარგად დააკვირდით დამწერლობას. ხო ჩვენ ბედნიერ ერებში შეიძლება ჩავითვალოთ, რომ 14 ალფავიტიდან, ანბანიდან ერთ-ერთი არის ქართული. ჩვენთან იწერება მარცხნიდან მარჯვნივ, არაბულში მარჯვნიდან მარცხნივ, ხო? და ჩინურში ზევიდან ქვევი. და არც ერთი ანბანი არ არის, რომ ქვევიდან ზევით იწერებოდეს. გესმით? ეს ყველაფერი ზეციდან არის მომადლებული და ეს არის ღვთის წყალობა. ქვევიდან ზევით არც ერთი არ იწერება. ყველა ან ზევიდან არის, ან მარცხნიდან არის, ან მარჯვნიდან არის. როცა შენ კითხვა შეგიძლია, აი ძალიან ბევრი არის სახარებაში, როცა წესია ასეთი, აი მაგალითად სტუმარი მოვიდა ეხლა ჩვენ წიროვაზე. უნდა იმდენად კარგად იცოდეს მან ჟამნები, დავითნი,
პარაკლიტონი და საეკლესიო მსახურება, რომ შეიძლება დაუძახო და უთხრა, მოდი დღეს შენ წაიკითხე ექვს ფსალმუნება. აი ასე დაუძახეს ქრისტეს, რომ წაიკითხე თორა და წაიკითხა ესაია, ხო? ყველა მიცოდა და ყველა უნდა იცოდეს ქრისტეს მსახურებაში, მონაწილეობა უნდა შეძლოს ყველა. მარტო გამორჩეული ადამიანები კი არ უნდა იყვნენ იქ. თქვენ უნდა შეგეძლოთ წაკითხვა, მოსმენა, წერა, ეს ყველაფერი. ხოთ ადამიანებს შეუძლიათ შემოთვისებო. ნებისმიერი გაწვრთნილი ცხოველი მომეყვანეთ, ვერც წაიკითხავს, ვერც ცდილობს, ვერც დაწერს ყველაფერს, ხო? იმიტომ ადამიანი გონებით გამოირჩევა, აზროვნებით გამოირჩევა. და ამაზე ჩვენ განსაკუთრებით მარხვაში უნდა ვიფიქროთ. უფალთან მიმყვანებელი სამი გზა არსებობს ძირითადად. პირველი ეს არის გონებითობა. ადამიანი არის გონიერი არსება, ვერტიკალური, მოაზროვნე, იარაღის მკეთებელი, საზოგადოებრივი, ეთიკური, ჰომო საპიენს ეძახოდნენ ფილოსოფოსები, მაგრამ მეტია ჰომო რელიგიოსია. ადამიანი თუ რელიგიური არ არის, ის ადამიანი სამწუხაროდ ვერ იქნება ისეთი, როგორიც უნდა იყოს. და პირველი შემეცნება ადამიანს მოეთხოვება გონებით. ცხოველი, ძაღლი და სხვა ცხოველები ვერ შეიმეცნებენ გონებით. მათი გონება არ არის ისე აწყობილი და ისე შექმნილი, რომ თავისი შემომქმედი აბიდო. მას შეუძლია, აი მინდა რომ ახავე ჩათ დავძინო, რომ ცხოველს სული არ აქვს, სული აქვს ადამიანს. და აზროვნება სულის დამახასიათებელი თვისებაა. ცხოველს შეუძლია რეაგირება გულისწყრომა და გულისტკმა. ეს რას ნიშნავს? როცა მას გაუბრაზდები, დაგიღრეს, როცა მოეფერები, კუც გიქიცინებს. ეს არის სამშვინველი, მისი ცხოველური გამოხატულება. ეს ადამიანსაც შეუძლია გულისწყრომა და გულისტკმა, მაგრამ ადამიანს შეუძლია უფრო მეტი აზროვნება მიხვდეს, შეიმეცნოს, ვინ არის. ძველ აღთქმაში, ანტიკურ ხანაში შემოთვისებულ ყველა დიდი გამონათქვამი დელფოში, აპოლონის ტაძარზე ოქროს ასოებით ეწერა: შეიცან თავი შენი. და ახალ აღთქმაში, თუ შეიცნობ შენ თავს, მიხვდები, რომ შენ არ ხარ ძაღლი და ღორი, რომ შენ ხარ ადამიანი, ვერტიკალური არსება. და მიწას კი არ უნდა უყურებდე, არამედ ზეცას უნდა უყურებდე. უნდა იმიზირებოდე ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად. და უნდა იფიქრო, რომ შენ რომ ადამიანი ხარ, ესე შენი თარა ხარ ადამიანი, შენ ღმერთმა წალობა მოგმადლა და მადლობა უთხარი ღმერთს ამისთვის. ადრეს გითხარით და კიდევ ვიმეორებ, ერთმა რაბინმა თავის სულიერ შვილებს მისცა ასეთი რჩევა: აიღეთო ორი ფურცელი, ერთზე დაწერეთ, რომ ცა, მიწა, ზღვა, ვარსკვლავი, ყველაფერი არის შენთვის შექმნილი. იცით, რომ ერთი ადამიანისთვის შეიქმნა ეს ყველაფერი, ხო? ჯერ ხო ადამი ერთი იყო, ყველაფერი ერთი ადამიანისთვის შეიქმნა. აიღეთო მეორე ფურცელი და დაწერეთ, რომ კოღო, ბუზი და ფუტკარი შენზე ადრე შეიქმნა. და საინტერესოა უყურეთ. და როცა ყველაზე მოწყენილები იქნებით, როგორც ჩვენ ვართ ყოველდღე, ამოიღეო მარჯვენა ჯიბიდან და წაიკითხე, რომ ეს ყველაფერი შენთვის შეიქმნა. უგეშინია, ყველაფერი კარგად იქნება და დამშვიდდები. როცა გალაღდები და გაფარისაველდები და გეგონება, რომ ძალიან მაგარი ადამიანი ხარ და სხვაზე კარგი ხარ, ამოიღე და დახედე და შეგწყვება: კოღო და ბუზი შენზე ადრე შექმნილა თურმე. და რა გაქვს შენ საამაყო და რა გაქვს შენ გასაფარისაველები, ხო? აი ეს არის შემოძვირფასებო, რომ ჩვენ ადამიანებს ვეთხოვება გონებით შევიმეცნოთ ღმერთი. ძალიან კარგად ამბობდა აინშტაინი: მე მჯერა, რომ სამყარო არის ღმერთის შექმნილი, მაგრამ მინდაო შევიპარო მის ლაბორატორიაში და ფორმულები გადმოვიწერო, თუ როგორ მოხდაო ეს. ნახეთ რა საინტერესო. ნიუტონმა კი არ მოიგონა კანონის შემოკარგება, არსებობდა და დააფიქსირა თავში, რომ ვაშლი დაეცა, ხო? და შენ როგორც გინდა არ იცოდე ფიზიკა, რო გადავარდები 1000 სართულიდან, დაბლა ხო დაენარცხები. ასე რომ იცი თუ არ იცი, მაინც ამ კანონების ქვეშ ახარ. ადამიანი იმიტომ ახარ, რომ მიიხვდე, ამას ცხოველი ვერ მიხვდება და შენ უნდა მიხვდე, რომ ჩვენ გარკვეულ კანონზომიერებას ვექვემდებარებით, რომ შენ არა ხარ ცხოველი და შენ ხარ ადამიანი. და შენ რომ ადამიანი ხარ, შენ ვიღაცის მსგავსი ხარ. ვიღაცას უნდა მიბაძოს, სწორება უნდა იყოს აუცილებლად ვიღაცისკენ, ვისკენ, ვინ სრულყოფილია. ჩვენ აი უყურეთ ფილმები, ხო, ყველაფერი, რომანები, გარკვეული გმირები არიან ყველგან. აი ვინ აღარ შემოგთავაზეს, ხო, ბავშვებს მოკლეთ ის სპაიდერმენი და ადამიანი ობობა და თუ კი ვირმე რაღაცა, ჩვენთვის კლოსი იყო და შტერლიცი და რა ვიცი, გამოშტერმულები ვიყავით ხანდახან ძალიან ბევრჯერ.
ვის არ გთავაზობენ? მე რემბო იყო და რო 1.50 კაცს ხოცავს და ასე შემდეგ, ხო? ვის არ გთავაზობენ? გინდა სპორტსმენები, გინდა აი ჩვენი შვილებს ვთახშირო შეხვალ. ხო, ვიღაც ესეთი კუნთიანი ადამიანების სურათებია, ან ლამაზი ქალების სურათებია, მოკლედ, აი ვიღაცას ყოველთვის ეძებენ იდეალს და მთავარს ვერ ხვდებიან ჩემო კარგებო. რატო დაწერა დონ კიხოტი სერვანტესმა? ციხეში წერდა მოგესალმებით, ხო? მას უნდა და ვინმე განსაკუთრებულ ადამიანზე დაეწერა, ვინც კეთილი და ძალიან მოსიყვარულე იქნებოდა და ეს ადგილი დაკავებული დახვდა, იმიტომ რომ იესო ქრისტეა ასეთი. და ფაქტიურად პროტოტიპი არის დონ კიხოტი იესო ქრისტეს. აქედან გადმოიღო მერე დოსტოევსკი თავისი იდიოტი. ცუდი სიტყვა კი არ არის იდიოტი. იდიოტი არის ის, რომელიც მონაწილეობას არჩევნებში არ იღებს. აი ამ სოფლის კანონებს რო არ ეკმდებარება და თავისუფალები რო უნდა და ჩვენ იდიოტს ვეძახით გონიერ ადამიანს და ვინც მონადადებელია ისინი კარგები გონია გესმით? ხო და აქედან გამომდინარე შენ თუ ეს მიხვდი უნდა ღმერთი ადიდო აუცილებლად. მეორე გზა ღმერთთან მისვლის ეს არის სილამაზის შეცნობა. პავლე მოციქული რომაელთა მიმართ ეპისტოლეში წერს რომ მისი უხილავი მარადიული ძალა ქმილებათა ხილვით შეიცნობა. ოცა ხედავს რომ რომში უამრავი კერპებია, რომი რო იპყრობდა სხვადასხვა ქვეყნებს, იქაური კერპები გადმოკონდა თავის ბობონებში დგავდა და კერპთაყვანისმებლობაში იყვნენ ჩაფრულები. და პავლე ეუბნება რომში არსებულ ეკლესიას რომ მისი უხილავი და მარადიული ძალა ქმილებებში, ზეში, თვარეში, ვარსკვლავებში, მიწაში, განსაკუთრებით საქართველოსი შემოდებას ხო, ყოველას თქვენი კუთხეები ყართ და ხანდახან არის ხომ ეკამათი ხო, კახეთი ჯობია თუ რაჭა და სამეგრელო. ეს ხო სისულელია ჩვენ ამაზე ვკამათობ. რომელია ჩვენი შექმნილი? ყველაფერი ღმერთმა შექმნა და ესეთი ლამაზი როა, შენი გურია, შენი რაჭა, შენი სამეგრელო. რატო რჩები მერე სულელი და რატო არ დადიხარ ეკლესიაში? რატო მადლობას არ ასწირა ღმერთს? ხო დაინახე ესე ლამაზად რომ გათენდა, დაღამდა რომ ერთ მარცვალს ჩააგდებ და თელი თავთავი რო ამოდის და იქიდან პურს რო მიითმევ. იგივე სიმინდი და ვაზი და რა ვიცი ყურძენი. ეს ყველაფერი არის ღმერთის მიერ შექმნილი. მინდა ერთი პატარა პატერიკე შეგასვლა. პატერიკე არა, თანამედროვე ამბავია. გურჯანის რაიონში ერთ-ერთ მონასტერში პატარა ბავში ქუშანიკი იზრდებოდა, რომელიც უპატრონო იყო ფაქტიურად. და საღამოს დედა პელაგიას ესაუბრება, ძალიან ლამაზი ცა იყო, ძალიან ლამაზი მთვარე იყო და ვარსკვლავები და შუშანიკი ეკითხება დედა პელაგიას, რომ ეს ლამაზი ცა ვინ შექმნაო დედაო? ღმერთმაო შვილო, და ეს მთვარეო, ეგეც ღმერთმა შექმნაო. ეს ვარსკვლავებიო, ეგეც ღმერთმა შექმნა შვილო. ღმერთმა შეუწიროს და კარგად შეუქმნია. გესმის? ამ ბავშვს ასწავლა დედამ, რომ ღმერთმა შეუწიროს, ესე იგი, მადლობა თქვი. დილით რო გათენდება უხრა ღმერთმა შეგიწიროს, ღმერთო აი ეს ყველაფერი რომ მე ავდექი ლოგინიდან და პური მაქვს, წალი მაქვს სახში და არ ამციო. შეიძლება არც პური და წალი არა გქონდა, შეიძლება არ არის ფათ ისე კარგად საქმე, მაგრამ მაინც მადალა მადლობა უთხარი ღმერთს და ამით შეიცანი ღმერთი, რომ ღმერთი იმაზე მეტ განსაცდეს არ დაუშვებს შენზე, ვისი გადამტანიც არ ახარ. ეს უნდა ყველას გახსოვდეს. და ამიტომ ნუ ხარ წუწუნებ ჩემო დირფასებო, ჩვენს პატრიარქზე, ჩვენს ეკლესიაზე, ჩვენს ქვეყანაზე. ეს განსაცდელები რომ დაუშვა ღმერთმა, ჩვენი პატრიარქი ამას გადაიტანს, ჩვენი ეკლესია ამას გაუძლებს და ჩვენი ქვეყანა გაბწინდება მართლა, ოღონდ აი ამ კატაკლიზმების მერე, ასეთი გაუგონარი მოვლენების მერე. და მესამე გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და თელმა მსოფლიომ აირჩია, ეს არის განსაცდელებით მისვლა უფალთან. აპატიეთ, შვილი რო გარდაიცვლება, რო გაიგებ, რო სიმსივნე გაქვს, რო გაიგებ, რო ასე და ისე საპროგილეში რო აღმოჩდები, საავადმყოფოში რო აღმოჩდები, აი მერე ოულობენ ღმერთს. პირველი და ორი რო გამოტოვენ, აი მერე მესამე გზა დაგჭირდა მაგისთვის. და რატომღაც ყველამ ეს მესამე გზა რატო ავირჩიე ჩემო დიფასო? რატო გვეზარება შემეცნება? რატო ვერ ვხედავ როგორც ესაია ამბობს რომ თვალები აქვს და ვერ ხედავენ და ყურები აქვს და არ ესმითო? და ესე რომ იყო ჩვენი ცხოვრება, იმიტომაც აღმოჩნდა რომ ასე მოხდა. არავის არ განეკითხავ და არავისკენ არ ვიშვერ ხელს, არავინ არ იცის ხვალ ვიზე და რაზე რა მოხდება და ვის ოჯახში დაიჩოქებს ის აკლები და ის უბედურება და ის ტკივილები და ის მწუხარება. უბრალოდ მესამე გზა არ გვინდა. პირველი და მეორე ჯობია ჩემო დირფასებო. აი ამ პირველ და მეორე გზის არჩევა განსაკუთრებით მარხვაში უნდა შევძლოთ ჩვენ.
გთხოვთ რომ არ დამიწყოთ ეხლა ეს მეჭდება თუ ეს არ მეჭდება მიიღეთ შეღავათები რა შეღავათები თქვენ გინდათ ოღონდ იფიქრეთ ვის სჭირდებით რა სჭირდებით რას აკეთებ რას ლოცულობ რას კითხულობ სად მიდიხარ სად მოდიხარ რას აკეთებ რაზე აზროვნებ საერთოდ და რა გაგიკეთებია შენ ცხოვრებაში მე ნახევარი საუკუნე უკვე ვიცხოვრე თქვენ ზოგმა მეტი ზოგმა ნაკლები და მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რამე გასაკეთებელი დამჭა ძალიან ცოტა მაქვს გაკეთებული იმდენად მალე შემომელია წლები და ზუსტად მარხვა არის ამის პერიოდი რომ ნახეთ მარხვა ვიმარხავ ვიცავ აი ყველაფერს ვიცავ რომ მე აი ამან დამიცვას მე მარხვა მე უნდა დამიცვას მე ვნებებისგან არა საინტერესოა რა მაინც დამაი ჩვენ ეკლესიაშია ეს ორი კალენდარი კაცო და მაინც დამაი ჩვენ ეკლესიაშია რომ აი ეხლა შობამდე შობის მე რა იქნება როგორი იქნება როგორი თქვენ უკვე იმ დონის ქრისტიანები ხართ რომ აღარ დამკონდებით ეხლა იმაზე საცივი გეჭნება თუ არა და პირველში რა ვჭამოდა რა არ ავჭამოდა ეს უკვე არ უნდა იყოს მე მგონი თქვენთვის პრობლემა იმიტომ რომ ჩვენ უფრო მეტი სულიერი პრობლემები გვაწუხებს რომელიც ასე დაგვიგროვდა უკვე დროა შემოკარგებო რომ გავიზარდო და მუცელს ნუ მივაშტებდები. აი გვახსოვდეთ ხო იოანე ნაკროპირის სიტყვები. სარკეშიო ჩაიხედებიო და აკვირდი კარგათო. ჯერ თავია თუ ჯერ მუცელიაო. ჯერ თავია ხო? ზოგისთვის ჯერ ფეხები ალბათ ჯერ მუცელია. თუ ჯერ თავია, ესე იგი თავი მართავს მუცელს ხო? გულს, ფეხებს, ხელებს, ენას, ყურებს, სმენას. აი ამიტომ მიხვდი რომ შენ გონიერი, მომოსამბიენი, ჰუმორელიგიოსი ხარ და თავმა მართოს მუცელი. თუმცა იოანეს ინელი ამბობს, რომ ჯერ არ მინახავსო ადამიანი მუცელი რომ დაემორჩილებინოს, ესმით, რა საინტერესოა. თვითონ ბერებზეც არის ეს ლაპარაკი. ძალიან რთულია თურმე აი ამ ჩვენი მოწინააღმდეგის დამორჩილება, მაგრამ ეს უნდა შევძლოთ შემოძერფასებრო. ჩვენ ადამიანებს დამოუკიდებლად არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია და ამიტომ უნდა ვებედროთ იესო ქრისტეს. უნდა ვებედროთ ჩვენ წმინდანებს, წმინდა ნიკოლოს და ყველა ჩვენი მფარველი წმინდანი უნდა შევაწუხოთ და ვთხოვოთ რომ მე უძლური ვარ, არაფერი არ შემიძლია და შემეწიე უფალო და მაცხოვნე რომ ეს მარხვა იყოს საკუნებლად სულისა და ხორცისა. ვერთმა დალოცულები, გახარებულები გამყოფოთ და გილოცავ საშობაო მარხვის დაწყებას. ჩვენთან არს ღმერთი. ამენ.